საერთარელი ავარია თბილისში, რომელიც მსხვერპლით დასრულდა. კლინიკა ნიუ ჰოსპიტალის ეზოში სატვირთო ავტომანქანა გადავარდა. მთავარმა მოიპოვა ერთ-ერთი ობიექტის გარე სათვალთვალო კამერის კადრები, რომელიც ამ ავარიას ასახავს. თვითმხილველების ინფორმაციით სატვირთო ჯერ რამდენიმე მსუბუქ მანქანას დაეჯახა, შემდეგ კი რამდენიმე მეტრის სიმაღლიდან კლინიკის ეზოში გადავარდა. არსებული ინფორმაციით არიან დაშავებულებიც. შემთხვევის ადგილზე მუშაობს პოლიცია, იქვე იმყოფება ჩვენი რამდენიმე გადამღები ჯგუფი და ახლა საბაბუაძე შემოგვერდება პირდაპირ ეთერში. საბა, პირველ რიგში როგორ არიან დაშავებულები და გაირკვა თუ არა რა გახდა კლინიკის ეზოში სატვირთო ავტომობილის გადავარდნის მიზეზი? ნათია, სწორედ აი ამ წუთებში ნიუ ჰოსპიტალის კლინიკის დირექტორი გიორგი რამიშვილი აკეთებს განმარტებას. მე ახლა პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებ. ზოგიერთი მადგანის მდგომარეობა არის მძიმე, ზოგიერთი მადგანის მდგომარეობა არის საშუალო სიმძიმის. ამ 4 ადამიანიდან რაც მე თქვენ გითხარით. თავიდან რომ ვთქვა ბატონო გიორგი, ახლა პირდაპირ ეთერში ვარ, კიდევ ერთხელ რამდენი ადამიანი არის და ამ წუთას ჩვენთან კლინიკაში მკურნალობს 5 ადამიანი, რომელიც დაახლოებით 2 საათ ნახევრის წინ, 2 საათის წინ ერთდროულად შემოვიდა ამ ავტოსაგზაო შემთხვევისგან, რომელიც სტანისის ქუჩაზე მოხდა. აქედან სამწუხაროდ ერთი ადამიანი, როგორც გითხარით, გარდაიცვალა სიცოცხლესთან შეუთავსებელი დაზიანებების გამო, რეანიმაციის, ხანგრძლივი რეანიმაციის და მიუხედავად პოლიტრავმა ქვია ამას, არის მრავალი ორგანოს და ორგანთა სისტემის დაზიანება. რამდენი პაციენტი ჩება ხოლმე? ეხლა ამ წუთას არის 4 პაციენტი, აქედან ზოგის მდგომარეობა მძიმეა, ზოგის მდგომარეობა საშუალო სიმძიმის. თქვენის მენდით პირდაპირ ეთერში კლინიკის დირექტორის გიორგი ბარამიშვილის განცხადებას, ის აღნიშნავს იმას, რომ ახლა მძიმე დაზიანებებით კლინიკაში რჩება 4 ადამიანი, რამდენიმე მათგანს აღენიშნება ეგრეთ წოდებული პოლიტრავმა და საუბედუროდ გარდაცვლილი არის ერთი ადამიანი. შეგახსენებთ, რომ შემთხვევა დაახლოებით საათნახევრის წინ მოხდა, სავარაუდო მიზეზად ავტომობილის გაუმართაობა, სატვირთო ავტომობილის გაუმართაობა სახელდება, რომლის მძღოლმაც სამწუხაროდ ვერ შეძლო ავტომობილის დამორჩილება და ნიუ ჰოსპიტალის ეზოში გადმოვარდა. ასე რომ ვთქვათ, თავდაპირველად გავრცელდა არაოფიციალური ინფორმაცია სატვირთო ავტომობილის მძღოლის გარდაცვალებასთან დაკავშირებით, თუმცა ეს ინფორმაცია სწორი არ აღმოჩნდა და გარდაცვლილი არის სხვა ადამიანი, რომელიც უშუალოდ ნიუ ჰოსპიტალის ეზოში იმყოფებოდა. როგორც უკვე მოისმინეთ, ჩვენ ასევე მოვიპოვეთ კადრები, რომელიც პირდაპირ ასახავს უბედურ შემთხვევას. კადრებში კარგად ჩანს, რომ სატვირთო ავტომობილის მძღოლი საჭეს ვერ იმორჩილებს და უშუალოდ ვარდება, ასე რომ ვთქვათ, ნიუ ჰოსპიტალის ეზოში. სულ რამდენიმე წუთის წინ გააკეთა განმარტება, ასე რომ ვთქვათ, ნიუ ჰოსპიტალის კლინიკის დირექტორმა, რომელმაც აღნიშნა ის, რომ ობედურ შემთხვევის შედეგად გარდაიცვალა ერთი ადამიანი, თუმცა ამ დრომდე ნიუ ჰოსპიტალში მძიმე მდგომარეობაში არის 4 პაციენტი, მათ აღენიშნება სხვადასხვა დაზიანებები, პოლიტრავმები და შესაბამისად ჯერჯერობით ისინი მძიმე მდგომარეობაში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ ჩებიან. ზევიდან მომავალმა ეთქობა ვერ უმტყუნა ან მოხროჭმა ან რა ვიცი, მაგას უკვე მიტყვიან და ზევიდან გადმოვარდა და ჩაითრია სხვა მანქანებიც. აქ როგორც ქვეშ 5 მანქანა არის სათრეული. გარდაცვლილი როგორც აღნიშნეს ჯერჯერობით ერთი ადამიანზე ვიცით, რომ გარდაცვლილი არის და 5 არის დაზარალებული. ხმა გავიგე, ძალიან მაგარი ხმა და უცბად რო გამოვიხედე, ის ავარდა ბოლი, აი ბუღი და დავინახე გადავარდნილი იყო ეს მანქანა, მეტი არაფერი არ მას. ხმებიან დაშავებულებიც, დაშავებულებიც არიან და გარდაცვლილებიცო და რამდენი და რო გარდაცვლილი თვითონ ის პირველი, რომელიც გადავარდა, იმის მძღოლიაო. ასე თქვეს, რომ ესე იგი მიქონდა იქ რაღაცა და უკან წამოვიდა, ვეღარ დაიკავა საჭეო და ზადნით დაბრუნდა. ბუხრჭებმა არ დაუჭირეს უდა. ეს რომელ ავტომობილზე არის საუბარი? დანარჩენი მეც ახლა ამოვედი, აი რაც გას თქვენ გაიგეთ, ის გავიგე მე. გარდაცვლილებთან თითქოს ამის ძღოლზე იძახიან და დანარჩენი არ. აქვე ვიყავი, ბავშვებს ვათამაშებდი. ეთქობა კამას მუხრუჭებმა უმტყუნა და მინივენს დაეჯახა, მერე გადაბრუნდა. იმ წუთას მოვიდა ხალხი, გამოიყვანეს დაზარალებულები. ექიმები და პოლიცია სწრაფად მოვიდა. ყველაფერი ძალიან სწრაფად მოხდა. კამაზის მძღოლი დაიღუპა. დიდი ტრაგედიაა. მადლობა ყველას, ვინც ხალხს დაეხმარა. Приехали врачи.
უბედური შემთხვევა ნიუ ჰოსპიტალის მიმდებარე ტერიტორიაზე კრწანისის დასახლებაში დაახლოებით საათნახევრის წინ მოხდა. გავრცელდა ინფორმაცია სატვირთო ავტომობილის მძღოლის გარდაცვალებასთან დაკავშირებით, თუმცა გარდაცვლილი არის სხვა ადამიანი, რომელიც უშუალოდ ნიუ ჰოსპიტალის ეზოში იმყოფებოდა. ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა განცხადება და განცხადებაში ვკითხულობთ იმას, რომ გამოძიება დაწყებული არის 276 მუხლით, რაც ავტომობილის ექსპლუატაციის წესების დარღვევას გულისხმობს.